თქვენს თვალწინ გამართება ოქტაბრძოლები კიკბოქსინგში გაერთის წესით. თქვენს წინაშე წარსდგებიან მებრძოლები სხვადასხვა რაიონებიდან. სასიყვარულოა, რომ გუნდ ჩემპიონის მეშვეობით დედოფლისწყაროს აქვს სპორტის აღნიშნულ სახეობაში საუკეთესო მიღწევები უკვე 20 წელიწადია. დღესაც ჩემპიონს ჰყავს ორი გუნდი, ჭაბუკთა და უფროსი ასაკის. ისინი ღირსეულად თიცავენ მიღწეული წარმატებების რეიტინგს. ახლა კი მასპინძლები, დედოფლისწყაროს გუნდი ჩემპიონი! ნარკომანის წინააღმდეგ. რისთვისაც თამას ხარაგოძეს დიდ მადლობას ვუწევ. ასევე ყურის ორგანიზატორებს და ყველა იმ ადამიანს, ვინც ამ ადამიანს გოჩი დაუდგა, რომ აღორძინდეს კიკბოქსინგი ამ ხარეში. წარმოვადგენთ დედოფლისწყაროს გუნდს. მე მაქვს ძალიან დიდი იმედი გამარჯვების და სასურველ წარმატებას და გამარჯვებას. ძალიან რთული ორთაბრძოლა იყო, მაგრამ მაინც ჩემი მეტოქე დავამარცხე. ხელ წინერზე კიდე ქონდა შეფოთრა და მაშინაც გავიმარჯვე. მაგასთან. მაგრამ ეხლა ძალიან რთულად კარგა ვარჯიშე და რთული მეტოქე იყო. საქართველოს მაცხოვრებელი ოღონდ აზერბაიჯანიდან რა და რა ვიცი ძალიან მაგარია. ჰელბურნის ჩემპიონი იყო საშუალო ძლიერი სპორტსმენი რა, არც ძალიან მეტოქეობა გამიწია, მაგრამ იყო საკმაოდ კარგი მოსიგები. მე ვარ სიგნალიდან წამოწყვილი და გავიმართე შემისწყვილი გამართე და მოველოდი ამ გამარჯვებას და ყველას მოუწოდებ, რომ ასე ნარკოლოგის ან ნარკოლოგიური საკითხებში მიიღოს.
მიზანი არის პოპულარიზაცია გამოიწვიოს კიკბოქსინგის დედოფლის სამში. ვინაიდან უკვე მრავალ წლის განმავლობაში ფუნქციონირებს 22 წელი უკვე და საკმაოდ წარმატებული გუნდი ყავს. ყავს მსოფლიოს ჩემპიონები, ევრაზიის ჩემპიონები, საქართველოს ჩემპიონები და უამრავ ტურნირის გამარჯვებული. დღევანდელ ტურნირიც ერთ-ერთი მაგალითია იმისა, რომ ახალგაზრდობა ჩაერთეს სპორტში, იყოს დაკავებული სპორტით და ემსახუროს ჯანმრთელ ცხოვრების წესს. გამგებელი ირაკლი ბოდაშვილი ძალიან დაინტერესებულია ჩვენი სპორტული წარმატებებით, ხშირად ვსაუბრობთ ამის თემაზე და დიდი მხარდამჭერია და ყოველთვის ამჯერადაც როგორც გამგებელია და სანამ იქნებოდა ეს გამგებელი ყოველთვის გვეხმაურებოდა და ჩვენი სულიერად ხარში გვეტყოდა.